ავდივარ. მალე მოხვალ შენ? კი, გზაში ვარ უკვე. გზაში ხარ უკვე? აა, ოკეი, ოკეი. მამისმენ, შენი მეგობარი ლაშა მანდა? კი, აქ არის ლაშა. ანუ დაქალი მოყავს ამაყონში რა ხო ხვდები? აუ, ოკეი, კაი, მიდი მაშინ გელოდებით. ეხლა მომისმინე. რა გინდა ბიჭო? შენ რო იცი ხოლმე გამოყლევება, ეგრე არ გააკეთო. არა, თავი დამანე. შენი სიმღერა რო დაწერე და რო უმღერი ყველას. არ გინდა. კარგი, არ ვიმღერებ, არა. უბრალოდ შენი ნახვა უნდა და აი მშვიდ და დამშვიდი არ ინერვიულო და კომპლიმენტები უთხარი და შეაქე და რაღაც ეგ, მაგრამ აი შენი სიმღერა არ იმღერო, იცი? კაი, არ ვიმღერებ, არა, ვა. თორე წავლენ რა და დაგვადებენ. კაი? კაი, ხო. პა, გოგოებო, მოხვედით. გაიცანით ეს ლაშა. გამარჯობათ გოგოებო, ჩემი სიმღერა მინდა შემოგთავაზო თუ შეიძლება რა. აუ კი რა, კი. მომე ფუჩუ შენი ტკბილი ფუჩუ მომე ფუჩუ შენი აუ თქვენ ბიჭო შიგ ხომ არა გავთ გაჯბით საერთოდ? შენ ბიჭო ყლე ხარ.